We about to get Me var Nutsane Bierice, 27 წლის მომღერალი. დაამთავრე თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია, ჯაზ ვოკალის ფაკულტეტი. მუშაობ კონცერტებზე მღერი ბარებში, სხვადასხვა ბენდებთან ერთად თანამშრომლობ. ასევე მქონია კონცერტები ევროპაში, ინგლისში, გერმანიაში, შოტლანდიაში, რაც ძალიან დიდი პრაქტიკა და გამოცდილება იყო. ჩავაბარე ნიუ-იორკის უმაღლეს მუსიკალურ უნივერსიტეტში. ეს არის ჩემი ოცნების სკოლა. ფიქრობ, საუკეთესო ადგილია და გარემო, სადაც მინდა მოხვდე, მაგრამ ჯერჯერობით ვერ მიდივარ. სანამ მოახერხებ ამერიკაში წასვლას, ფიქრობ, X ფაქტორი ჩვენი საშუალებაა, რომ რეალიზება მოახდინო ჩემი იდეების და ფართო მსმენელს გაუზიარო ჩემი მთლიანად ემოციური და შინაგანი მდგომარეობა. გამარჯობა. გამარჯობა. გაგვეცანით თუ შეიძლება? ნუცანე ბიერიძე. რა საქმიანობთ, რამდენი წლის ხართ, საიდან ხართ? 27 წლის მღერი, კონსერვატორია დაამთავრე, ჯაზის ფაკულტეტი. ეს რა ჩემოდნით გამოხვედი სცენაზე? ერთი ცნობილი სიმღერის ჩემი არანჟირება, რომელსაც კომპიუტერში პროგრამით გაუშვებ და ასევე ვიხმარ ვოკალზე ეფექტს. კარგი, აბა გისმენთ. Very cool.